საქართველოს ვარსკვლავს წარმოგიდგენთ ბილაინი. ბილაინი, გადმოდი ნათელ მხარეზე. ახლა კი წარმოგიდგენთ ხუთეულს. ყველაზე ვარსკვლავები. ყველაზე ჯექსონი ვარსკვლავი. Through the years, bar in combat tears, baby, through the years, you know I'm crying. Ooh, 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 ooh. ცალ ხელზე ხელთათმანის გაკეთება არ ნიშნავს, რომ ჯექსონია უკვე. ყველაზე წვენგამოწურული ვარსკვლავი. ახალი მზე ამობწყინდება და მის შუქზე ყოველ შენს შვილს უნდა სწავლო ძველი სიმღერა. დიდი მადლობა კარლო. სამწუხაროდ რელევანტური არ იყო თქვენი გამოსვლა აბსოლუტურად. რაღაცა აი წვენგამოცლილივით იყო რაღაც, უარი უნდა გითხრათ სამწუხაროდ. ყველაზე მოწყენილი ვარსკვლავი. I would only be in your way, so I'll go, but I know I think of you every step of the way. მე მგონი რომ ძალიან მოწყენილი ხარ შენ და ვიღაცამ მაგრად გაგაბრაზა. მე მგონია რომ იანას არ უნდა სიმღერა, ესე შთაბეჭდილება იქნება და კაცრი მშობელი ყავს, რომელმაც ძალით მოიყვანა და მიდი ეხა იქ აუცილებლად იმღერე და რა ქნას ეხა მღერის. თითქოს მუსიკალური საძილე ტაბლეტკები დავლიე. ყველაზე გაგებული ვარსკვლავი. Time in has come to destroy. You see by my side. დიდი მადლობა სერგო. მე ძალიან მიყვარს მიუსი, ეს გვაერთიანებს მე და თქვენ. გასაგები. როგორც ვოკალისტი, ჩემი აზრით თქვენ არ ხართ მზად ამ კონკურსის შემდეგი ეტაპისთვის. გასაგები. სერგო, მეც იგივეს ვიტყოდი. გასაგები. მეც. გასაგები.